სცენარები არსებობს. ამ სცენარში სიუჟეტები განსხვავებულად ვითარდება, მაგრამ არ შეეშინდეს მომავლის და შეცდომების. არც ერთი ღამე არ არის იმაზე გრძელი, რომ მზის ამოსვლა შეაჩეროს. მთელი ჩემი ბავშვობის ტკბილი მოგონებები უკავშირდება ბებოს, რომელმაც უზარმაზარი როლი ითამაშა ჩემს გაზრდაში და აღზრდაში. Да, когда эти заинтересо традиция, повсюду, когдасац сакуებს мимзадებდა, ეს უნდა ყოფილიყო რაღაცა განსაკუთრებულად მოკაზმული სუფრა და თუ ვიყავი სხვა ოთახში, ესეთი მოწვევა ხდებოდა სუფრასთან, რომ გთხოვთ, გვეწვიოთ გენერალურ ასამბლეაზე. Арც ასამბლეის მნიშვნელობა არ ვიცოდი, арც გენერალურის მნიშვნელობა არ ვიცოდი, მაგრამ ვიცოდი, რომ ეს იყო განსაკუთრებული ზრუნველობით მომზადებული საკუების დაგემოვნების წინა ფრაზა. Არ შეეშინდეს მომავლის და შეცდომების. ცხოვრების მნიშვნელოვანი მომენტების დავიწყების შიში. ეს არის ემპათიის, თანაგრძნობის, თანაგანცდის დაქვეითება ადამიანებში. ყველაზე მეტად მეშინია ამ პროცესის, იმიტომ რომ წარმოუდგენლად გაართულებს ადამიანობას და ადამიანად გადარჩენას. არ არსებობს, არც ერთი ღამე არ არის იმაზე გრძელი, რომ მზის ამოსვლა შეაჩეროს. მათ ჯერ კიდევ არ იციან საკუთარი შესაძლებლობები და არ ჩათვალონ, რომ მხოლოდ ის შეუძლიათ, რასაც ახლა აკეთებ. Გზა წარმატებისკენ არის ხანდახან დაუნდობელი, ხანდახან სასიამოვნო, ხანდახან შვიდი და ხანდახან ქარიშხლიანი უღელტეხილის მსგავსი. დაუფიქრებლად ვიკითხავდი, როგორია მატრიციდან გასვლის ყველაზე მარტივი გზა. აუცილებელია წარმატების მისაღწევად გაძლება. ხანდახან ჩვენ ძლიერი სურვილი გვაქვს დანებების და ამ სურვილს უნდა გავუძლოთ და აუცილებელია წარმატების მისაღწევად გაგრძელება. მოქმედების, ნაბიჯის, მსვლელობის. პირველ შემთხვევაში, არაფრის მცდელობის შემთხვევაში მივადგებით საკუთარ თავს და მკაცრად გამსჯით. მეორე შემთხვევაში, შეცდომების შემთხვევაში ისევ საკუთარ თავს მივადგებით და აქაც მკაცრი იქნება განსჯა. მაინც მე გამჯობინებ, ვაკეთოთ, მიუხედავად იმისა, შეცდომებს დავუშვებთ თუ არა. თვით შეფასება არის ყველაზე დიდი ბუფერი ადამიანის ერთ-ერთ ყველაზე საშიშ სიკვდილის შიშთან. ანუ სწორი თვით შეფასება ჩვენ შესაძლებლობას გვაძლევს ვიცხოვროთ, გამოვიცხოვროთ თითოეული დღე უფრო ხარისხიანად, ვიდრე თვით შეფასების გარეშე. ის სცენარი, რომელ სცენარსაც ვცხოვრობ, არის საუკეთესო იმ ვარიანტთან შორის, რომელიც ყველაზე დიდმა სცენარისტმა მარგუნა, არაფერს არ შეცვლა. ჩვენ გვაქვს არჩევანის თავისუფლება ბჭყალებში, რომ ვთქვათ ესე გარკვეულწილად. თითქოს გვაქვს არჩევანის თავისუფლება, მაგრამ ფიქრობ, რომ სცენარები არსებობს. ამ სცენარში სიუჟეტები განსხვავებულად ვითარდება, მაგრამ საუკეთესო სცენარი მაინც ის არის, რომელსაც ვცხოვრობ.